Savdi Sangalozze betona Jorbanadzis dokumenturi filmi dit kartvel kompozitorze Gia Qanchelze. Es aris proekt portreti im adamianis, romlis garashets kartuli musika, ganzakutrebit ki kartuli kino da teatraluri musika tsarmoudgenelia. 91 tsilis baestro taodats da estro am filmis chenebas scenaze iqvan aseve Nikoloz Rachuli da Georgi Tsagarelits simfoniur orkestrtan ertad David Abramishvilis syuzheti vnakhot. Ertel konservatoris darbashi kommunistebis dros მოვიდა ჩეკას ნივანი კონცერტზე და ინახა ანგელოზები და გასცა ბრძანება რომ მეორე დღეს ყველას წააჭრონ ფრთები და ყველა ანგელოზს წააჭრეს ფრთები. სევდის ანგელოზები, ასე ჰქვია თეონა ჯორბენაძის დოკუმენტურ ფილმს, რომლის ჩვენებაც გუშინ კინოთეატრ ამირანში გაიმართა. ფილმი თანამედროვეობის დიდ კომპოზიტორზე, სადაც არაერთი საინტერესო ისტორია და უნიკალური საარქივო მასალა მაყურებელს უფრო ახლოს აცნობს გია ყანჩელს, როგორც კომპოზიტორსა და როგორც ადამიანს. მის ცხოვრების წლის მანძილზე გარემო სულ იცვლებოდა, იყო მეორე მსოფლიო ომი 90-იანი წლები, სოხუმი, სულ რაღაც გამოწვევები, შემდეგ უკვე თითქოს რო ჩაწყნარდა მსოფლიო უკვე 11 სექტემბერი, შემდეგ უკვე ეს ტერაქტების მთელი სერია და ბატონ გიას მუსიკა, სიმფონიურ მუსიკას გულისხმობ. ამ შემთხვევაში თუ ყურადღებით მოუსმენთ მისი დამოკიდებულება ყველა მოვლენის მიმართ, სამყაროს მიმართ ძალიან კაფეოა და მე შევეცადე სწორედ ეს ფილმი ყოფილიყო მისი პიროვნების შესახებ, მისი სევდის ანგელოზების შესახებ. ფილმზე მოხვედრის მსურველთა რიცხვი საკმაოდ დიდი იყო, თუმცა სეანსზე სპეციალურად მოწვეული სტუმრების გარდა 91 წლის მაესტროს დოკუმენტური ფილმის სანახავად მაინც გამოინახა სიმბოლური 81 ბილეთი, რომლის შეძენაც ყველას შეეძლო. ფილმის დაწყებამდე სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ნიკოლოზ რაჭველმა და გიორგი ცაგარელმა კიდევ ერთხელ გააჟღერეს ყანჩელის უკვდავი, კიაროსკურო და დანელიადა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო მუსიკალური სივრცე, მუსიკოსებმა დიდი ოსტატობით ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ სცენაზე სამადლობელო სიტყვით თავად გია ყანჩელი ასულიყო. უნდა გითხრათ, რომ ის, რაც მე ვიგრძელი როგორც ავტორმა, აი დღეს ამ კონცერტებისთვის განსაზღვრულ დარბაზში, მე ასეთი რამ გარდახანია არ დამისწია. ბატონ გიას შეუძლია უსმენდეს თავის სევდის ანგელოზებს. თეონა ჯორბენაძეს მაყურებელი მუსიკალური სამყაროდან უფრო იცნობს, თუმცა ამ მშვენიერი ფილმის შესახმელად ის დაუბრუნდა თავის პირველ პროფესიას და შექმნა პორტრეტი ხელოვანისა, სადაც მაყურებელი უფრო ახლოს ეცნობა, როგორი იყო მაესტროს ცხოვრების გზა, კადრები, რომელიც არასდროს გვინახავს, ისტორიები, რომლებიც არ მოგვისმენია. მე მგონი, რომ თეონა არის რაღაც განსაკუთრებული მოვლენა და არამხოლოდ ერთმა საერთოდ ყველა ფერსასაც აკეთებს, აი აკეთებს რაღაცა რა ვიცი თავისებური მიდგომით, რომელიც მე იშვიათად შეამხვევია ხოლმე. თეონა, დიდი მადლობელია. ბატონ გიასთან ურთიერთობის ყოველი წამი არის ძალიან შთამბეჭდავი, ამიტომ რომ ეს მისი მელოდიები, ეს უბრალოდ არ არის მელოდია, ეს არის მისი სათქმელი, მისი ფიქრები და მისი დამოკიდებულება სამყაროსადმი. ფილმის გადაღებები 1 წლის მანძილზე მიმდინარეობდა ბერლინში, ანტვერპენში, ბრიუსელსა და ბაქოში. ფილმში გია ყანჩელის შესახებ ყვებიან რობერტ სტურუა, გიდონ კრამერი, ნიკოლოზ რაჭველი, გიორგი ცაგარელი, გოგი ალექსი მესხიშვილი და სხვა ცნობილი ადამიანები. საინტერესო და რთული პიროვნება და ფანტასტიკური იუმორის ცნობა აქვს. ნუ ახლა რო დიდი კომპოზიტორია, მე ამაზე ხა არ დავისწრე ლაბარექს სიმღერა. ამ სპეციალისტების ყვები არიან და ერთადერთი რა მინდა უსურო ჯაბრთელობა. მე ვულოცავ თეონა ჯორბენაძეს, მე ვიცი რომ ეს ფილმი ძალიან წარმატებულია. გია ყანჩელი არის ის ადამიანი, ვინც არის სავიზიტო ბარათი საქართველოს მუსიკისა საზოგადოებრივ.
Seudis Angelozebi, ესაა ფილმი, რომელიც მისი მხატვრული ღირებულების გარდა დიდ ისტორიულ მნიშვნელობასაც იძენს. Პორტრეტი ხელოვანისა, რომელიც უკვე ათეული წლებია არამარტო კონკრეტული ერთი ქვეყნის, არამედ მსოფლიო კულტურული ოჯახის სრულუფლებიანი წევრია. Მისი ადამიანური ბუნებითა თუ ნიჭით გამოწვეული ოვაცია უკვე არამარტო მუსიკალურ დარბაზებში, არამედ კინოთეატრში. Ხალხის დიდ სიყვარულს იწვევს. Თეონა ჯორბენაძის სევდის ანგელოზები აუცილებლად სანახავი ფილმია, თუნდაც იმიტომ, რომ ვიცოდეთ დიდ მაესტროზე უფრო მეტი.